მართა წოლეს კიდე 6 წელს. მართა საცხოვრებ. სტანელის ქუჩას. ქალაქი? სენაკი. სენაკი. მე რომ მითხარი როგორ მოგწონს სენაკი? კარგია. კარგია, ლამაზია. კარგი, მართა როგორ სწავლობ? კარგად. კარგი, რა არის შენი ჰობი ახლა? აი სიმღერებს გარდა სხვას? აი რა არის? ცეკვა. ცეკვა. აი სახში თავისუფალ დროს ასაკეთებ. ცეკვა და ხატა. ცეკვა და ხატა. მე გიღია თუ არა ფესტივალში მონაწილეობა? არა, პირველად ხარ. პარნერულო. არა. არა. წამოდევს გისურვებ. ჩვენ ტელევიზია როგორ მოგეწონა? კარგი იყო. კარგი იყო. მადლობა. წამოდევს გისურვებ და ძალიან დიდი მადლობა რომ ჩამოხვედით ჩვენთან. მადლობა.